გამარჯობათ, მინდა მოგიყვეთ ერთი ძველი ანეკდოტი. ქალი იპოვის იმ ჯინის ლამპას. მოხსნის თავს და ამოვა ახლა ჯინი და გაათავისუფლებს, ასე რომ ვთქვათ. გახარებულია ჯინი. გამანთავისუფლეო და მადლობის ნიშნად თუ შემიძლია სამი სურვილი აგისრულო. ქალსაც გაუხარდება მაგას და ჯობია სამ სურვილს თუ ამისრულებ. ჯინი ეკითხება გათხოვილი თუ ხარ, ქმარი თუ ყავს? კი მყავს ქმარი, როგორ არ მყავს? მყავს. სურვილებს კი აგისრულებ, მაგრამო შენ რასაც ისურვებ, შენი ქმარიო 1000ჯერ მეტს მიიღებს, რო ასე რომ ვთქვათ. 1000ჯერ მეტ მოუწევს რა, მიეცემაო. ხო და კაი ჯანდაბასო, მიდიო. ამისრულეო სურვილებიო, არ არის პრობლემაო. კაი მითხარი შენი პირველი სურვილი რა არისო და რა არის და მინდა ძალიან ლამაზი რო ვიყო. კაი აგისრულებ, მაგრამ ხო იცი შენი ქმარი 1000ჯერ ლამაზი გახდებაო. მიდი მიდიო, შემისრულეო. კაიო, კაიო, შეგისრულებო და გახდა ახლა ეს ქალი ლამაზი ახლა და აბა რა არის მეორე სურვილიო? ჯინი ეკითხება და რა არისო და 1 მილიარდი დოლარი მინდა, ჩემ ანგარიშს მქონდეს. კაი, შეგისრულებ, მაგრამ შენ ხო იცი შენ ქმარს 1000ჯერ მეტი მოუწევსო. მიდი, მიდი, არ არის პრობლემა, შემისრულებ. კაიო, ამასაც შეუსრულებს ჯინი. ახლა მესამე რა ინტერესებს ჯინს, რას ისურვებსო ქალიო. აბა რას ისურვებო და რას ვისურვებო და სულ პატარა მიკროინფარქტი მივიღო მეო.